თურქეთის ეროვნული ვალუტის მკვეთრი გაუფასურება გავლენას ახდენს მისაზღვრებს მიღმა არსებულ ქვეყნებზე. 2020 წლის ივნისში ჩრდილო-დასავლეთმა სირიამ მიამბოხეების კონტროლის ქვეშ მიიღო თურქული ლირა. რადგან ათწლიანი კონფლიქტის შემდეგ ეროვნული ვალუტის მსყიდველობითი ღირებულება კატასტროფულად დაეცა. სირიაში იმედოვნებდნენ, რომ ეს გადაწყვეტილება რეგიონის განადგურებულ ეკონომიკას გამოასწორებდა. Lira bolo randomime tvia 45%-ით გაუფასურდა, რაც სირიის ეკონომიკაზე უარყოფითად აისახა. ჩვენ ოპტიმისტურად ვიყავით განწყობილი, რომ თურქული ლირა ჯობდა სირიულ ვალუტას. რადგან მისი კურსი სტაბილური იყო, მას შემდეგ რაც თურქული ვალუტა მივიღე, ისეთი შტაბეჭდილება მრჩება, რომ თითქოს არც სარგებლობთ ამ ვალუტაზე. თურქული ლირა ამჟამად სტაბილური არ არის. მან უარყოფითად იმოქმედა საარსებო წყაროებსა და ვაჭრობაზე. ახლა რეგიონში სტაგნაციაა. გაეროს მონაცემებით სირიაში მოსახლეობის 97% უკიდურეს სიღარიბეში ცხოვრობს. ფასების ზრდამ კიდევ უფრო მეტი პრობლემა შეუქმნა როგორც მოვაჭრებს, ასევე მყიდველებს. დაბნეულები ვართ, როგორ მოვიქცეთ, როგორ გავყიდოთ პროდუქტი. საქონელზე ფასის განსაზღვრა საკმაოდ რთულია. მომხმარებელს ჰგონია, რომ ვალუტის ვარდნით სარგებლობს. იმას კი არ ფიქრობს, რომ განსხვავებული ვალუტა და დოლარის კურსი თურქულ ლირასთან მიმართებაში პროდუქტზე ფასის ზრდის მიზეზია. ანალიტიკოსების აზრით, მიუხედავად იმისა, რომ სირიაში ძირითადად თურქული საქონელია პრიორიტეტული, იმპორტისთვის დოლარია საჭირო. მაგალითად, ჩვენ შეგვიძლია ამ კრიზისის დროს არსებული მონაცემების მიხედვით ხელფასი ავიღოთ დოლარში. ჩვენ ამტკიცებთ მის ღირებულებას დოლარში და ვიხდით ეკვივალენტს თურქული ვალუტით. მაგრამ თეორიულ ეკონომიკურ გადაწყვეტილებებს შეიძლება გარკვეული დრო დასჭირდეს, რათა სარგებელი მოუტანოს სირიის მოსახლეობას, რომელიც ასოწარკვეთილია და მხოლოდ ძირითადი საჭიროებების შეძენას ახერხებს. ბევრი იძულებულია უფრო მეტი ვალი აიღოს, რადგან მიაჩნია, რომ ეს არის გადარჩენის ერთადერთი საშუალება.